მოგესალმებით ყველას. ჩვენ დღეს დავიწყებთ ბავშვთა თემას მკითხების პროცესი. ქვემოთ გაცნობილებთ ალბათ გასაკითხებზეც გეკითხებათ, გასაკითხებზე გვექნება საუბარი. ძალიან მნიშვნელოვანი პროცესუალური საკითხები იქნება განხილული და გავაგრძელებთ დაახლოებით იმ რეჟიმში ყველას, ვინც თუშინ აბრძანდებს და ვისთანაც არ ჰქონია საუბარი ორგანიზაციულ საკითხებზე, გვექნება დიალოგის რეჟიმში და საკვირველია მარტო მონოლოგი თქვენთვის ლექცია ალბათ საინტერესო არც იქნება. Да, შევეხებით იმ ძირითადად მნიშვნელოვან საკითხებს, რაც პრობლემატურია სასამართლო პრაქტიკაში ძალიან ხშირად და ხშირად სწორედ სასამართლო გადაწყვეტილებებით ძირითადად პროცესუალურად, ესე იგი სამრჩელის დაკმაყოფილებაზე თუ უარის თქმაზე, ესე იგი შედეგობრივად სწორედ პროცესუალური საკითხებით ხდება საკითხის გადაწყვეტა, დავის გადაწყვეტა. Да, რამოდენიმე თემა, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი აი ამ პროცესში, საქმის წარმოების პროცესში, სწორედ აი ამ საკითხებს შევეხებით. ყველა გაგეცანით გუშინ თითქმის და კიდევ ერთხელ დავმეორებთ ნახევრად მომყარიანი, დავიკითხავ ვისაუბრებ ამ თემაზე თქვენთან ერთად და საუბარი გვექნება როგორც თეორიულ, ასევე რამდენიმე მნიშვნელოვან პრაქტიკულ საკითხზე სასამართლო პრაქტიკის შედეგებიდან, განზოგადებიდან გამომდინარე. მოკლედ, თემა სასამართლო და რა მიზანი აქვს, რატომ მაინც და მაინც მტკიცებითი პროცესი. ძირითადი ნაწილი, ანუ სამოქალაქო სამოქალაქო წარმოება, თქვენ იცით, ხორციელდება სამოქალაქო საპროცესო კოდექსის საფუძველზე, რომელიც საკმაოდ მკაცრ იმპერატიულ დათქმას შეიცავს. განსაკუთრებით ბოლო კოდიფიკაციების შედეგად განგაცრებულია რიგი საკითხები, ტექნიკური ასე დავარქვათ ამ საკითხებს, რომელიც არის დაუშვათოდ რაც ეხება იგივე სასამართლოში გამოცხადების, შეტყობინება დავარების და ასე შემდეგ ამ საკითხებს. მაგრამ გარდა ამისა არის მნიშვნელოვანი ასევე ის ცვლილებები, რომელიც შეტანილი იქნა და სამოქალაქო საპროცესო კოდექსში და რომლითაც კაცრად და მყარად გამოიკვეთა ქართული სააპელაციო სასამართლოს ბუნება, მოდელი ქართული სააპელაციო სასამართლოსი. ეს არის შეზღუდული აპელაცია, რომელიც უკვე მკაცრად თავიდანვე ასეთი იყო, მაგრამ მკაცრად შეზღუდული აპელაცია, რაც ნიშნავს იმას, შემოკარგებო, რომ სააპელაციო სასამართლოში მოქმედებს 380-381 მუხლები, ანუ დავის გასდა და ახალი მტკიცებულებების წარდგენა, ახალი ფაქტობრივი გარემოებებზე მითითება საპელაციო სასამართლოში კაცრად შეზღუდულია და პრაქტიკას თუ გადავხედავთ, პრაქტიკულადაც თითქმის შეუძლებელია. ეს შედეგი რეალურად არსებობს. სასამართლო პრაქტიკის ანალიზი ამის უდაოდ ასწრებს, გვაძლევს, რაც უფრო ნათლად წარმოაჩენს პირველ ინსტანციაში საქმის წარმოებისას მტკიცებითი პროცესის, ასე ვთქვათ, უფრო ესე იგი განსაკუთრებულად წარმოაჩენს მის მნიშვნელობას, მტკიცებითი პროცესის მნიშვნელობას. ანუ რას ნიშნავს ეს? ხშირად არის, როდესაც გვაქვს სასამართლო გადაწყვეტილებები და საქმეები, შესაბამისად საქმეები, როდესაც ესე იგი მხარეებმა სწორედ მტკიცების პროცესის არასწორად წარმოების გამო ვერ შეძლეს იმ შედეგის მიღწევა, რისი მიღწევაც სურდათ. და მარტივად გეტყვით, ძალიან ბევრი გადაწყვეტილებებია, სადაც სასამართლო უთითებს, რომ ესე ცნობილი ას მეორე მუხლით, რომ მხარემ ვერ შეძლო დაემტკიცებინა ის, რისი ვალდებულებაც მას ეკისრებოდა. ანუ უარყოფითი შედეგი სწორედ ას მეორე მუხლით არის განსაზღვრული. ამ კიდევ ხშირად უთითებს, რომ 252 მუხლის თანახმად საპროცესო კოდექსია საუბარი, სასამართლო ვერ გაცდება იმ მოთხოვნას, რაც მხარემ წარმოადგინა.
ან კიდევ თუ მხარემ შესაძლებელში არ მიუთი და იმპაქტობრივ გარემოებებზე რაზეც უნდა მიეთითებინა. ამიტომაც მტკიცებითი პროცესის პრაქტიკული მნიშვნელობა სასამართლო გადაწყვეტილებების ანალიზიდანაც მკაფიოა, კარგად ჩანს, თუმცა თეორიულადაც მას არსებითი მნიშვნელობა აქვს. სამწუხაროდ ჯერჯერობით ქართულ საუნივერსიტეტო სწავლებაში არ არის, ასე ვთქვათ, შეტანილი, ასე ვთქვათ, ყარად არ არის ეს წარმოჩენილი, რომ უნივერსიტეტებში იკითხება და პრაქტიკულად უნდა გეცნობათ, იშვიათად იკითხება მკითხველი პროცესი და უშენ სამოქალაქო სამართალში. განსხვავებით სისტემისგან, სადაც გვაქვს ეს საგანი და სტუდენტებიც, ესე იგი, ეუფლებიან ამ საგანს. მნიშვნელოვანი ნაწილია სამოქალაქო სამწუხაროდ სამართლისა, არსებითი ნაწილია და პრაქტიკულად კიდევ ერთხელ გავიმეორებ, საქმის ბედში რა მტკიცების პროცესია დამოკიდებული. რა არის სასამართლო მტკიცება? სწორედ აი თქვენ უკვე დღეს გაქვთ მასალები, სადაც გაქვთ აი ეს მოცემული მითხარით, რომ შევამოწმე არის მოცემული აი ეს მასალები. მასალებში კონკრეტული მასალა, რაც ეხლა იქნება წარმოჩენილი ან ხალსაჩინოებისთვის, შეგიძლიათ გაეცნოთ ან პარალელურად. რა არის სასამართლო მტკიცება? ანუ რა პროცესია, რა პროცედურაა სასამართლო მტკიცება? რას მოიცავს სასამართლო მტკიცება? მტკიცებულებათა შეგროვების, შემოწმების და შეფასებისათვის სასამართლოს და მხარეების, ესე იგი, კანონით მოწესრიგებული საქმიანობა. ეს არის პროცესი, რომელშიც ჩართულია როგორც მხარეები, ასევე სასამართლო. დასაკვირველია, სასამართლოსაც და მხარეებსაც განსაზღვრული, ესე იგი, ვალდებულებები და უფლებები აკისრიათ. თქვენიც სამოქალაქო საპროცესო სამართლის ძირითადი პრინციპი და შესაბამისად საპროცესო კანონმდებლობა სწორედ ამ პრინციპზეა დაფუძნებული. ეს გახლავთ შეჯიბრებითობისა და დისპოზიციურობის პრინციპი, განსხვავებით სხვა ადმინისტრაციული და უშვეტდღიურო და სისხლის საპროცესო სამართლისგან. აქ მკაფიოდ არის ეს გამოკვეთილი შეჯიბრებითობის პრინციპი. შესაბამისად სასამართლო შეიძლება ითქვას მცირე დოზით, მაგრამ ერევა სწორედ შეჯიბრებითობის პრინციპიდან გამომდინარე, ერევა აი ამ მტკიცების პროცესში და რა დოზით, აი ჩვენ ახლა ცოტა მოგვიანებით გვექნება ამ საკითხზეც საუბარი. ესე იგი, მხარეები სწორედ ეს აი პროცესი გვაქვს, ანუ მხარეებიც და სასამართლოც მტკიცების პროცესში ღებულობენ მონაწილეობას მტკიცებულებათა შეგროვებაში, შემოწმებასა და შეფასებაში. ნუ ცხადია, აუდიტორია არ არის იმ იურისტების აუდიტორია, რომელიც სამოსამართლო საქმიანობას ეწევა, მაგრამ ვიმედოვნებ ყველაზეგა ალბათ თქვენ გეკნებათ ამისი სურვილი, რომელიმე თქვენთაგანს ან უმრავლესობას, და თუ არა გაქვს, ყოველ შემთხვევაში ის მაინც უნდა ვიცოდეთ და უშენ სამოსამართლო როლი, მოსამართლის როლი მტკიცების პროცესში რა არის, იმდენად რამდენადაც თუ ჩვენ პრაქტიკულად ვაწარმოებთ საქმეს, იქ აუცილებელია ვიცოდეთ რას უნდა ველოდეთ სასამართლოსგან და რას აკეთებს სასამართლო მოცემულ კონკრეტულ შემთხვევაში. და ესე იგი, რა დოზით შეუძლია ჩაერიოს მას ჩვენს სასარგებლოდ ან საწინააღმდეგოდაც, რა დოზით შეუძლია ჩაერიოს ამათუე საკითხის გადაწყვეტის დროს და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი მტკიცების პროცესის დროს. მტკიცების პროცესი რამდენიმე ძირითადი ეტაპისგან, მნიშვნელოვანი ეტაპისგან შედგება და ამ ეტაპების სწორად გავლა არის აღსებითად მნიშვნელოვანი. მე აქ ავსაუბრობ იმ საკითხზე, თუ რა დროში, რა ვადაში უნდა მოხდეს ამ მოქმედებების განხორციელება. ყველამ კარგად უთხრით სამოქალაქო საპროცესო კოდექსი კაცრ დანაწესებს შეიცავს ვადებთან დაკავშირებით და ამ თუ იმ მოქმედების განხორციელება კონკრეტულ ვადაში უნდა განხორციელდეს. ანუ ეს განსაკუთრებით ეხება საქმის წინასწარი მომზადების სტადიას. ორი სტადიისგან შედგება საპროცესო სამართალწარმოება: პირველი ინსტანციის სასამართლოში, აპელაცია და კასაცია. სხვა არაფერია თქვა და გადამოწმება იმისა, რას აკეთებდა, რა გააკეთა პირველმა და მეორე
ინსტანციამ შესაბამისად, იმ ინსტანციების შესაბამისად. და რა, ამიტომ პროცესი ორი ძირითადი სტადიისგან შედგება, ეს არის საქმის წინასწარი მომზადების სტადია და მთავარი სხდომა. ანუ მთავარ სხდომამდე შესასრულებელი მოქმედებები აუცილებლად უნდა შესრულდეს იმ პერიოდში და სწორედ აი ეს ყველაფერი პრაქტიკულად მთელი მტკიცების პროცესი საქმის წინასწარი მომზადების სტადიაზე, ამ უმნიშვნელოვანეს სტადიაზე საპროცესო სამართალწარმოებაში, შეიძლება სამოქალაქო სამართალწარმოებაში, შეიძლება ითქვას, რომ საქმისთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა, საქმისთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა, ვინაიდან შემდგომში სასამართლო, პირველი ინსტანციის სასამართლო მთავარ სხდომაზე და აპელაცია, კასაცია თავისთავად მათი იურიდიული ბუნებიდან გამომდინარე, მათი საქმიანობის პრინციპები და გამომდინარე თავისთავად ყოველთვის უთითებენ, შეძლო თუ არა მხარე საქმის წინასწარი მომზადების სტადიაზე მტკიცების პროცესის ისე წარმოება, როგორც ეს კანონით იყო გათვალისწინებული. და ჩვენ შემდგომში აი ეს განაცხადები და იცით ალბათ თქვენ ზოგს პრაქტიკაში შეხვედრიათ, მოგისმენიათ, ზოგჯერ სამწუხაროდ ადვოკატებიც აცხადებენ ამას, რომ მე პირველი ინსტანციის სასამართლოში არ ვიყავი ჩართული, შესაბამისად ვერ წარმოადგენ ესა თუ ის მტკიცებულება და დაუშვათ ითხოვენ იმ სტადიაზე მტკიცებულების წარდგენას, რა სტადიაზეც უკვე ესე იგი ეს დაგვიანებულია და ძალიან მარტივია პასუხი სასამართლოსი, რომ მართალია ეს მტკიცებულება არსებობს, მაგრამ სასამართლო ვერ იღებს ამ მტკიცებულებას იმ იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის სააპელაციო ან საკასაციო ინსტანცია და შესაბამისად მოთხოვნაც არ კმაყოფილდება. ამიტომაც ეს ძალიან არსებითი და მნიშვნელოვანია. მტკიცების პროცესი ხუთი ძირითადი ეტაპისაგან შედგება. ეს არის გარკვევა იმისა, თუ ესე იგი რა არის მტკიცების საგანი, ეს არის ეტაპი ფაქტების მითითების ტვირთისა, მტკიცების ტვირთი, მტკიცებულებათა შეგროვება და მტკიცებულებათა შეფასება. ყველა ეს ეტაპი, ასე ვთქვათ, გარკვეულწილად მოიცავს ესე იგი მნიშვნელოვან საკითხებს, რომელიც არსებითიდან მნიშვნელოვანია ამ თუ იმ ესე იგი საქმის გადაწყვეტისას. ასაკვირელია, ყველა საქმის თავისებურებიდან გამომდინარე შეიძლება მტკიცების საგანიც და მტკიცებულებებიც და ასე შემდეგ განსხვავებული იყოს, მაგრამ წესი, რიგი თუ როგორ უნდა იყოს დაუშვათ მტკიცების საგანი გამოკვეთილი და როგორ უნდა შეგროვდეს მტკიცებულებები, ერთი და იგივეა ზოგადი წესი არსებობს, თუ რაიმე განსხვავებულს, განსაკუთრებულს კანონი არ ადგენს. რა არის მტკიცების საგანი და არის თუ არა ის თანამთხვევადი სარჩელის საგანისა. საპროცესო კოდექსის 172 მუხში ჩვენ გვიწერია ხაზგასმით, რომ მხარე ვალდებულია სარჩელში მიუთითოს სარჩელის საგანი, არა? და ჩვენ ჩვენ აქ გვაქვს მოცემული, ესე იგი, თუ რა არის ცნება მტკიცების საგანი, რა შედის მტკიცების საგანში. მტკიცების საგანი მტკიცების საგანს განსაზღვრავს ზოგადად, ესე იგი, სასამართლო, არა, თუ რა უნდა იყოს სამტკიცებელი. ანუ მხარეები უთითებენ სარჩელის ფაქტობრივ გარემოებებს, ფაქტებს და შესაბამისად გააჩნიათ სასარჩელო მოთხოვნაც ამ ფაქტებზე დაყრდნობით. ანუ პირი, როდესაც თავისი უფლების დასაცავად მიმართავს სასამართლოს, უთითებს კონკრეტული ფაქტების არსებობაზე, რომელიც თავისი ბუნებით იურიდიული მნიშვნელობის ფაქტებია, დასაკვირველია, და შემდგომში განსაზღვრავს სარჩელის საგანს. დიახ, სწორედ მტკიცების საგანი არის სამართლებრივი მნიშვნელობის ფაქტები, რომლებზეც მხარეები თავიანთი მოთხოვნისათვის შესაგებდის დასადასტურებლად, დასამტკიცებლად უთითებენ, ხოლო სარჩელის საგანი არის ის მატერიალური სამართლებრივი მოთხოვნა, რომელიც კონკრეტული დაცულია კონკრეტული ნორმით, კონკრეტული მატერიალური სამართლის ნორმით. და ესე იგი სასარჩელო მოთხოვნით პირი იყოს ამა თუ იმ მოქმედების განხორციელებას მოპასუხისაგან, მოქმედების ან მოქმედებისაგან თავის შეკავებას.
სარჩელის საგანს რასაკვირველია საფუძვლად უდევს კონკრეტული ფაქტები, ეს აუცილებელია, უნდა გვახსოვდეს კონკრეტული იურიდიული ფაქტები და სწორედ ესე იგი ამ ფაქტების საფუძველზე არის დასაშვები მოთხოვნა. საიდან მომდინარეობს ეს ფაქტები? კონკრეტულად რა ფაქტი შედის მტკიცების საგანში? შეიძლება ყველა ფაქტი შედიოდეს თუ არა მტკიცების საგანში. არა, რასაკვირველია, თუ რა ფაქტები უნდა შევიდეს მტკიცების საგანში, ამაზე მიგვითითებს კონკრეტული მატერიალური სამართლებრივი ნორმა. მაგალითად, 172 მუხლის მაგალითზე, თუ ნებისმიერი მუხლი, ახლა რატომ რადგანაც ინდიკაცია ყველას ძალიან მარტივად გვახსოვს, ანუ რა ფაქტებია, რა ფაქტები არის, შეიძლება შევიდეს მტკიცების საგანში. 172 მუხლის თანახმად, მესაკუთრე შეუძლია მოსთხოვოს მფლობელს უკანონო მფლობელობიდან ნივთის გამოთხოვა, გარდა იმ შემთხვევისაო, როდესაც მფლობელს ჰქონდა ამის მფლობის უფლება, რა. ესე იგი, აქ ნორმაში მითითებული არის გარკვეული წინა პირობები და ყველა ნორმა გვაძლევს ასეთი დასკვნის შესაძლებლობას, ვიცი ჩვენ. ნორმაში მითითებული წინა პირობების შესაბამისად შეიძლება განისაზღვროს ფაქტები, რომლებიც მოცემულ დავაზე უნდა დამტკიცდეს. ანუ ამ ნორმის შესაბამისად უნდა დამტკიცდეს 172 მუხლის, უნდა დამტკიცდეს, ესე იგი, საკუთრების უფლება მოდავე პირისა და ასევე ის ფაქტი, რომ ის ვერ ფლობს თავის ნივთს, თავის საკუთრებაში მყოფ ნივთს და შემდგომში მეორე მხარემ უნდა დაამტკიცოს შესაძლებელში, რომ მას ფლობის მაგზომიერი უფლება გააჩნია, ხო? ანუ ნორმა თვითონ მიგვითითებს კონკრეტულ ფაქტებზე, რა უნდა იყოს, ესე იგი, დამტკიცებული. ამდენად სარჩელის საგანი და მტკიცების საგანი ერთმანეთისგან განსხვავდებიან, პრაქტიკულად სარჩელის საგანი მტკიცების საგანს ეხნობა, მტკიცების საგანში შემავალ იურიდიულ ფაქტებს ეხნობა. თუმცა კანონი ითვალისწინებს ფაქტებს, რომლებიც მტკიცებას არ საჭიროებენ, რომელიც ასე ვთქვა, ჩემის აზრით, როგორც იურისტის აზრით, საკმაოდ პრობლემატური ნორმა არის სამოქალაქო საპროცესო კოდექსში. არ ვიცი, შეიძლება თქვენ განსხვავებული მოსაზრება გადაჩნდეთ. აქ არის ნორმაში მითითება 106 მუხლი, ცნობილია 106 მუხლი, რომელიც ესე იგი ადგენს, რომ ესე იგი არ საჭიროებს მტკიცებას საყოველთაო ცნობილი ფაქტები. Ну, აქ არის საუბარი, იცით თქვენ, მაგალითად დაუძლეველ ძალაზე, თუ ნებისმიერი, რომელიც ყველასთვის ცნობილი ფაქტია, სხვა ისეთი მდგომარეობა, რომელიც ხელს უშლის მოვალეს ვალდებულების შესრულებაში. არა, საყოველთაო ცნობილ ფაქტებზე არის საუბარი. თქვენ გაქვთ აქ მასალებში მონაცემები, მაგალითად, რა შეიძლება იქნეს მიჩნეული საყოველთაო ცნობილ ფაქტად. სასამართლომ ერთ-ერთ საქმეზე განმარტა, აი ამ ის კონკრეტული საქმე, რომელიც მასალებში გაქვთ, ერთ-ერთ საქმეზე განმარტა, რომ მაგალითად იმისთვის, რომ პირი არაკეთილ სინდისიერად შემძენად ყოფილიყო ცნობილი, ვერ ჩაითვლებოდა საყოველთაო ცნობილ ფაქტად ის გარემოება, რომ ამ, ესე იგი, ნივთის, ესე იგი, გასხვისებაზე გამოტანილი გადაწყვეტილება გამოტანილი იყო არბიტრის მიერ, რომელიც დაკავებული იყო კრიმინალური დანაშაულისათვის, კონკრეტ კრიმინალისტვის, კონკრეტულად ამ საქმესთან, ამ ნივთთან დაკავშირებით. სასამართლო მიიჩნია, რომ ეს არ არის ის ფაქტი, რომელიც საყოველთაო ცნობილია და რომელიც შემძენის კეთილ სინდისიერებას შეაყრებს. და თქვა, რომ აპელაციის სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილება ამ მიმართებით არ გაიზიადა და თქვა, რომ ეს არ შეიძლება იყოს მიჩნეული საყოველთაო ცნობილ ფაქტად. ანუ ესე იგი, აქ არის ძირითადად მოიაზრება აი ეს დაუძლეველი ზალა, თუ საგანგებო მდგომარეობა, რაც გაგვაჩნია ხოლმე მორატორიუმები, რაც არის და ასე შემდეგ, ის, რომელიც
ესე იგი შეიძლება იყოს ყველასთვის ცნობილი ფაქტი. შეიძლება თავისი ბუნებით სრულიადაც დაუძლეველი არ იყოს, მაგრამ გარკვეულ პრობლემებს წარმოშობდეს. ამიტომაც დავუშვათ, როდესაც სასამართლოში პირი ვერ ცხადდება იმის გამო, რომ უღელტეხილზე მოძრაობა შეჩერებულია და აქ ძალიან მნიშვნელოვანია ეს საკითხიც, ესე იგი საყოველთაო ცნობისთვის შეიძლება თბილისში მომუშავებულ სამართლისთვის უცნობი იყოს, რომ რიკოთის უღელტეხილზე მოძრაობა შეწყვეტილია, მაგრამ ეს არათავისუფლებს დასაგვირულია სასამართლოს ამისი ცოდნისაგან და თვითონ ფაქტს ვერ აქცევს არა ისეთ ფაქტად, რომელიც არ არის საყოველთაოდ, ესე იგი, ცნობილი. ანუ ზოგადი მოსაზრებით, რაც შეიძლება ყველასთვის ცნობილი იყოს ამ სტანდარტით, ყველასთვის, ანუ ეს არის, ესე იგი, მნიშვნელოვანი თავისი მნიშვნელობიდან გამომდინარე. ასე მაგალითად 2008 წლის აგვისტოს ომი საყოველთაოდ ცნობილი ფაქტი გახლავთ, ხო? და მეორე ფაქტი, რომელიც მტკიცებას ასაჭიროებს, რომლებიც დადგენილია ერთ სამოქალაქო საქმეზე კანონიერ ძალაში შესული სასამართლო გადაწყვეტილებით, თუ სხვა სამოქალაქო საქმეების განხილვისას იგივე მხარეები მონაწილეობენ, და 106-ე მუხლის ბ ქვეპუნქტი. საკმაოდ პრობლემას წარმოშობს ეს საკითხი. სასამართლო პრაქტიკამ არაერთხელ გვერდი აუარა ამ საკითხს, ასე ვთქვათ, რაღაც გამოუვალია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ მდგომარეობიდან გამოსავალი რომ ეპოვა და პრობლემა მდგომარეობს რაში? რომ ხშირად ხდება, როდესაც მხარეები სადავოდ ხდიან რაღაც გარემოებას და შემდგომში მაგალითად სასამართლომ დააკმაყოფილა მოსარჩელის მოთხოვნა, მაგრამ სამოტივაციო ნაწილში ჩაწერა, რომ პირს, ესე იგი, მოსარჩელის მოსარჩელისთვის არამისაღები ფაქტობრივი გარემოება. მაგალითად, პირი დაუბრუნდა ნივთის ნაკლზე და ჩაწერა, რომ ნივთის ნაკლი არის ნაკლი განისაზღვრება დაახლოებით 10,000 ლარის ოდენობით, როდესაც ეს შეიძლება უფრო ძვირად ღირებული იყოს. თუ ამ ნორმას ჩვენ, ასე ვთქვათ, ესე შევხედავთ, ფაქტია, რომ შემდგომში თუ პირი იდავებს ნაკლთან დაკავშირებულ ზიანზე, ბუნებრივია, მეორე მხარეს შეუძლია სადავოდ გახადოს ის გარემოება და წარადგინოს, რომ მე აღარ ვამტკიცებ და ეს არის უკვე დადგენილი ფაქტია. მტკიცებას აღსაჭიროებს ფაქტები, რომლებიც მტკიცებას აღსაჭიროებს, ნიშნავს იმას, რომ არც სასამართლოს აქვს უფლებაც და ვალდებულებაც ამ ფაქტებთან დაკავშირებით იცება აწარმოს. ანუ, ესე იგი, გადაწყვეტილებაში სამოტივაციო ნაწილში ასაბუთოს ამ ფაქტის არსებობა არარსებობის საკითხია, რა? და ასეთ შემთხვევაში, ასეთი მაგალითების დროს, როდესაც მხარე უკმაყოფილო იყოს სამოტივაციო ნაწილში მითითებული ამ დადგენილი ფაქტი, ის, ესე იგი, სარჩელით, ესე იგი, სააპელაციის წესით ან კასაციის წესით სადავოდ ხდიდა ამ ფაქტობრივ გარემოებას. სააპელაციო სასამართლომ რასაკვირველია უარით გაისტუმრა და უთხრა, რომ შენ არ აქვს გასაჩივრების უფლება, ვინაიდან შენ ხარ მოგებული მხარე. ჩვენი სამოქალაქო საპროცესო კოდექსი სწორედ ასე არის, რომ ესე იგი ასაჩივრებს მხოლოდ წაგებული მხარე, არა? ანუ ვერ ასაჩივრებს სამოტივაციო, ესე იგი, ნაწილით უკმაყოფილო მხარე, მაგრამ მოგებული მხარე. ანუ რასაკვირველია, ეს გარკვეულ წილად პრობლემას წარმოადგენდა სასამართლო პრაქტიკაში და წარმოადგენს მხარეთათვისაც ამ კანონიდან, ამ ნორმიდან გამომდინარე, და სასამართლომ არის რამოდენიმე გადაწყვეტილება ამასთან დაკავშირებით. თუ დაინტერესდებით, მე შესვენებაზე ვნახავ იმ გადაწყვეტილების ნომრებსაც მოგაწოდებ. ამ საკითხთან დაკავშირებით თქვა, რომ დიახ, საკასაციო სასამართლომ თქვა, რომ დიახ, თქვენ არ აქვთ გასაჩივრების უფლება, მაგრამ ამავდროულად ეს არის არა სამოტივაც გამოსავალი, ასეთი ინახა. ეს არის არა სამოტივაციო ნაწილში მითითებული ფაქტი, არამედ ფაქტი, რომელიც სარეზოლუციო ნაწილით დადგინდა. მაგალითად, ხელშეკრულება შეწყვეტილია თუ რაღაც სხვა ასეთი. უჭირს რასაკვირველია ახსი ამ მდგომარეობას, რომ სამოტივაციო ნაწილზე ასეთი რამ ითქვას. ყოველ შემთხვევაში, მაგალითად, მიზეზი გამომწვევი დაიყო ეს მარტივად, რომ ითქვას, როგორც ჩემთვის ცნობილია,
აი ამ სამოქალაქო საპროცესო კოდექსის თავდაპირველი რედაქცია, სამოქალაქო საპროცესო კოდექსის პროექტის ავტორები გახდათ ქართველი და გერმანელი პროცესუალისტები და აი ასე ვთქვათ, ცოტა შეზავებული ნარევი არის რიგი ნორმებისა. იქ სადაც 106 მუხლი არსებობს, რომელ ქვეყნის სამოქალაქო საპროცესო კოდექსშიც 106 მუხლი ამგვარი დათქმა არსებობს, იქ ყველგან მხარეს სამოტივაციო ნაწილით უკმაყოფილო მხარეს გასაჩივრების უფლება გააჩნია. ანუ მხარეს არეზოლუციო ნაწილით შეზღუდული არ არის, მაგრამ ჩვენთან გააჩნია გასაჩივრების უფლება და არსებობს პრეიუდიციური ფაქტები. არის თუ არა საერთოდ საჭირო ახლა საყოველთაოდ ცნობილი ფაქტი, რომ არსებობს, ამისთვის მოსამართლეს არ უნდა ჭირდებოდეს 106 მუხლის აქვეყნები. პრეიუდიციული ფაქტია, არ უნდა ჭირდებოდეს, მაგალითად, ისა საყოველთაოდ ცნობილი ფაქტია, არ უნდა ჭირდებოდეს ამ ნორმის არსებობა. რაც საყოველთაოდ ცნობილია, ამას ისედაც მოსამართლე დასაკვირველია თავისი შინაგანი რწმენით, დასაკვირველია მტკიცებულებებზე თუ რაღაც გარემოებებზე დაყნობით ასახავს, ხო? ყოველ შემთხვევაში ეს რეალობა ჩვენ გაგვაჩნია და ასეთი პრაქტიკა არსებობს ამ საკითხთან დაკავშირებით. მინდა ვინც კი დაინტერესდებით, მაგალითად თუ კი სამოტივაციო ნაწილი თქვენთვის არ არის მისაღები, აი ეს ასეთი პრაქტიკა არსებობს ამ საკითხთან დაკავშირებით. კანონია ძალაში. იმ გადაწყვეტილებებში ახსნილია ეს გარემოებაც. გათვალისწინებულია ის, რომ მეათე მუხლით აი ასეთი მდგომარეობა არსებობს, თუმცა აქცენტი გადატანილია აქ გადაწყვეტილების სარეზოლუციო ნაწილზე, ვინაიდან ეს არის ძირითადი ნაწილი გადაწყვეტილებისა. აღსასრულებლად შესასრულებლად სავალდებულოა სარეზოლუციო ნაწილით დადგენილი ფაქტი, გარემოება. ეხა არსობრივად 259 მუხლი ჩვენ გვაქვს 4 ძირითადი ნაწილისგან შედგება, არა მთლიანად გადაწყვეტილება. და ეს გადაწყვეტილება ერთობლიობაში უნდა განვიხილოთ, გეთანხმებით ამ პოზიციაში. თუმცა შინაარსობრივად, აი არსობრივად ეს პირველი, მეორე და მესამე ნაწილები, ანუ რაც ჰქონდა, რომ ყოველ შემთხვევაში ხა ცოტა ისეთი გასხვავებული მიდგომა 259-ს, მაგრამ შესავალი ვიცით ყველამ, რაც არის აღწერილობითიც აღწევსა და საქმის გარემოებებს და ესე იგი სამოტივაციო ნაწილი. ეს სამი ნაწილი, ასე ვთქვათ, პრაქტიკულად და სამოტივაციო განსაკუთრებულად, ხო, სამოსამართლო საქმიანობა არის. ანუ რა, ეს არის, ესე იგი, ასე ვთქვათ, სწორედ 105 მუხლი პრაქტიკულად გადატანილი, 105 მუხლი. ანუ შეამოწმა მტკიცებულებები, დაადგინა ფაქტები, უარყო მტკიცებულებები, მიიღო მტკიცებულებები და ასე შემდეგ. და რატომ გააკეთა ეს ყველაფერი? ამას წელს სამოტივაციო ნაწილში, ანუ მოსამართლის საქმიანობა სწორედ სამოტივაციო ნაწილში ჩანს. და სწორედ ეს აზრია ჩადებული. თუ არა, ჩვენ ძალიან სასამართლო პრაქტიკა ძალიან დიდი პრობლემის წინაშე დგებოდა. როგორ ფიქრობთ თქვენ, უფრო სწორია გადაწყვეტილება, როდესაც მხარეს სამოტივაციო ნაწილში ჩაუწერენ იმ გარემოებას, რომელიც მისთვის არ არის მისაღები და დასაშვები? ანუ უფრო სწორად მე არ მინდა ახლა რაღაც ისე ვთქვა, მაგრამ თუ შეიძლება შეცდომაც მოხდეს და სამოტივაციო ნაწილში დადგინდეს ისეთი ფაქტი, რომელიც არ არის, არაღსებული ფაქტია, ამ კიდევ სასამართლოს არ განუკლებია ეს ფაქტი ისე, როგორც უნდა გამოიკვლია. ეს უნდა იყოს სავალდებულო ფაქტი შემდგომში და უშუალოდ იმ ხარისთვის, რომლის ინტერესებსაც უნდა შეეხოს. და რამდენად დაცულია ზოგადი მიზანი, რა არის საპროცესო კოდექსის და ყველა სამართლის და ყველა კოდექსის, ხო? პირის უფლება რამდენად დაცულია ამ შემთხვევაში, როდესაც მას ჩვენ არ ვაძლევთ გასაჩივრების უფლებას იმ ფაქტისა, რომელიც მის ინტერესებს ეხება,
ასე ვთქვათ, მისი აზრით ყოველ შემთხვევაში როგორც მინიმუმის უფლებებს ლახავს, ჩვენ არ ვაძლევთ გასაჩივრების უფლებას და აქვე ვეუბნებით, რომ შენ გაქვს, ესე იგი, პრეიუდიციულად დადგენილი ფაქტი და შენ, ესე იგი, უნდა დაემორჩილო ამ ფაქტს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ კი საერთოდ მაგალითად ძველ სამოქალაქო საპროცესო კოდექსში, ანუ 97 წლის ჩვენზე დაგრძელებამდე, 97 წლის 99 წლის 15 მაისამდე მოქმედ სამოქალაქო საპროცესო კოდექსში, რუსეთის დღევანდელ მოქმედ სამოქალაქო საპროცესო კოდექსში არის ეს ნორმები, მაგრამ ამავდროულად პირს, რომელიც უკმაყოფილოა სამოტივაციო ნაწილი დადგენილი ფაქტით, გასაჩივრების უფლება აქვს. მიხვდით, ანუ ეს ყველა გარემოება, ასე ვთქვათ, ხსნის სასამართლო პრაქტიკის ამგვარ მიდგომას. მე ვერ გეტყვით, რომ სასამართლოში ცალსახა მიდგომა იყო, დღეს არ ვიცი, ვერ გეტყვით, როგორია ეს მიდგომა, მაგრამ სასამართლოში ცალსახა მიდგომა იყო, რასაკვირველია, არსებობდა ის პოზიცია, რაც თქვენ ბრძანეთ და არ იყო თანხმობა ამ საკითხთან დაკავშირებით არც პრაქტიკოს მოსამართლეებში. არის ეს მოსაზრება, რასაც თქვენ ბრძანებთ და მას პარი არგუმენტაცია აქვს, მაგრამ ამოსავალი წერტილი ყოველთვის ძირითადი პრინციპებია. ანუ ყველა კოდექსმა, ყველა კანონმა უნდა შეძლოს პირის უფლების დაცვა. ეს, ასე ვთქვათ, ამგვარი მიდგომა, ამგვარი გაგება, რომ დაუშვათ მას კანონი ბოჭავს და შემდგომში ამისი გასაჩივრების უფლება არ აქვს და ამავდროულად ეს მის წინააღმდეგ მოქმედებს, ეს უფრო ცუდ შედეგამდე მიიყვანდა სასამართლო პრაქტიკას, ჩემი აზრით. ჩემი პოზიციით აი ეს ასე არის. ეხლა რა შეიძლება მინდა მაგ ფაქტები, რომლებიც მტკიცებას არ საჭიროებენ, პროცესის მონაწილე. მოდავე მხარებზე არ არის აქტუალური საუბარი. არც ერთი მონაწილისგან არ საჭიროებს მტკიცებას. ვერც სასამართლო ამტკიცებს. ანუ ჩვენ ახლა ვიტყვით, უნდა ვაფაქტებთ. ვერ ამტკიცებს. ამისი მტკიცების უფლება სხვანაირად არის. არც სასამართლოს არ შეუძლია. ანუ ყველასთვის სავალდებულოა და ვერც მოსარჩელე ვერ შეეხება ამას. ვერ იტყვის, რომ იქნო დამიდგინდა ფაქტი, არასწორად დადგინდა და ეს ჩემთვის მიუღებელი ფაქტია, იმ პოზიციით თუ წავალ. იმ მიმართულებით, რასაც თქვენ ბრძანებთ, თუ კი წავალ. კი, ამ მიმართულებით თუ წავალ. Ну, ეს პრობლემა არსებობს კანონში, ნამდვილად არსებობს და ყოველ შემთხვევაში სასამართლო პრაქტიკა დღეს ასეთია. აქ ჩვენ ასე რომ,
ფუნქციების რეალიზაცია და შესაძლებელია საერთოდ აღუსრულებელი გაჩეს გადაწყვეტილება ხარისხის. ამიტომ თუკი პროცესის არცი არის დარგული ან სადაუდამთა მასერეულების დაწვა, მატერიალური უფლება გამოხატული კონკრეტულ ფაქტობრივ გარემოებში გასაკვირულია საბჭოთა კავშირის დროსაც და ეხლაც გახდება აპელაციის და კასაციის საგანი, თუ მხარი ამას მოითხოვს. და რა შეიძლება იმას, რომ უკანასკნელ სასამართლო განმარტება სარეზოლუციო ნაწილი გაასაჭიროს, ნუ ესე შეიძლება შეგულა ამის რომ რა თქმა უნდა რეგულარული პოზიციის მანიპულაცია. არსებითად მხარი გაასაჭირო გადაწყვეტილება სასამართლოს მიერ დადგენილი დასკვნით ფაქტობრივ ნაწილთან დაკავშირებით. ეს ზოგადად მომიცა და რა თქმა უნდა ყველას ვინც ცდილობს რომ გარკვეული ურთიერთობის სამართლებრივი შეფასება გააკეთოს სასამართლოში, მოიდაოს ფაქტებზე, რომელიც არასასურველი ინტერპრეტაციით არის დადგენილი სასამართლოს მიერ, იმიტომ რომ ძალიან სერიოზული პრობლემები შეიქმნება შემდგომში. ანუ თქვენ პოზიცია გაქვთ, რომ ასეთ შემთხვევაში სასამართლო უნდა აძლევდეს უფლებას მხარეს, რომელიც უკმაყოფილოა ფაქტებით. რა თქმა უნდა, რომ მისცეს მას შემდგომში აპელაციის შეფასება. წინააღმდეგ შემთხვევაში მხარე მე ვეღარ მიუთითებს მას ისე, რომ სამოქალაქო უფლება თავისი არსით არის განკარგული ხასიათის და თუ კი მხარე შეეგუა იმ სტატუსს, რომ გარკვეული სასამართლო წარმოების პარტები იგივე მხარეებს უყურებს, რა თქმა უნდა. ის შეეგუა იმას, რომ მაგალითად მოსამართლე თქვა, რომ აქ ადგილი არ ქონია ზიანის მიყენებას. ის შემდგომში, რა თქმა უნდა, ვეღარ გახდეს ამას, იმიტომ რომ მან ეს უფლება განკარგა არსებითად. და ამიტომ ის რომ კოდექსი არ იძლეოდა მის შესაძლებლობას, მე ვფიქრობ, რომ არ შეზღუდოსაც არ იძლეო პირდაპირ. პირდაპირ არა, მაგრამ დაკიდან გამომდინარე უკვე მხარემ უნდა გარკვეული სამართლებრივი იმპროვიზაციაც გააკეთოს და ესეც ხდება მე როგორც ის და ხდებოდა. პირდაპირ არა, მაგრამ კანონში წერია და გვაქვს ასეთი დათმა, იმპერატიული დათმა, რომ სააპელაციო საჩივარში და სააკასაციო საჩივარში დისგან უნდა შედგებოდეს და ეს არის სისტემა სამოქალაქო საპროცესო კოდექსის ზოგადად. რისგან უნდა შედგებოდეს სამოქალაქო სააპელაციო და საკასაციო საჩივარი და მათ შორის ერთ-ერთი აუცილებელია მხარის მოთხოვნა, როგორ რა ნაწილში უნდა შეიცვალოს მიღებული გადაწყვეტილება, ეს ეხება სარეზოლუციო ნაწილს. ანუ ამიტომაც გახდა საჭირო აქ გამოსავალის მოძებნა გეთანხმებით ბატონო არჩევ ყოველ შემთხვევაში ის რომ ეხლა ეს პრაქტიკა ცალსახად და უშოთ ღიადგებულებით რაც პრაქტიკას პრობლემა აქვს, მაგრამ ეს პრობლემა პრაქტიკისგანია და კანონისგან შეიძლება ითქვას ამდანა წესით, რომელიც გარკვეულ სარედაქციო ცვლილებას შეიძლება საჭიროებდეს, თუმცა მე ამ ხშირი სარედაქციო ცვლილებებს მირჩევია მაგალითად სასამართლომ განმარტოს ეგრეგი საკითხები და მთავარი პრინციპი გაატაროს სამართლიანი გადაწყვეტილების და სამართლებრივი სახელმწიფოს შექმნისთვის. მთავარი პრინციპები და აქ ვერცერთი კანონი ვერ დააბრკოლებს მაშინ სასამართლოს, რამდენადაც იმ კანონში ძალიან ესე ვთქვათ ღიად და ნათლად არ იყოს რაღაც საკითხი მოცემული, ხო? სულ ყოფილი კანონის იმედი არ უნდა ქონდეს სასამართლოს არც ერთ შემთხვევაში. Ну ეს რეალობა გვაქვს. გდება ამ საკითხთან დაკავშირებით შეცვლებაზე მოგცევთ განჩინებებს და გაეცადეთ თქვენ თვითონ და შეგიძლიათ უფრო გააკრიტიკოთ და უშოთ იგივე აი ძალიან საინტერესო იქნება. მე აი ზუსტად ამ სემინარის დაწყების წინ საუბრობდი ამაზე, რომ აი საინტერესოა ბევრი საკითხებია და ზედაც სამწუხარო ჯერჯერობით თეორია დუმს და ეს თითოეული ჩვენგანის წვლილიც არის. წვლილი ასე ვთქვათ დადებითი არა, უარყოფითი წვლილი. ამიტომ შეგვიძლია ჩვენ ამ საკითხებზე მივრჩებოდეთ და მე ვიქნებ ყურად იყოს კანონმდებელმაც და იკითხოს ამ საკითხებზე. ეს თეორია ამაზე ისაუბრებს. კარგი, და მესამე საკითხი, მესამე პრიუდიციული ფაქტი, რომელზედაც ამბობდა სამოქალაქო საპროცესო კოდექსის იუწყებოდა სამოქალაქო საპროცესო კოდექსის ასპექტზე მუხლის G ქვე პუნქტი, ამოღებულია სისხლის სამართლის საქმეებზე მიღებული განაჩენი, გახსოვთ თქვენ ქონდა ასეთი და აღარ არსებობს და გვაქვს მხოლოდ ეს ორი პრიუდიციული ფაქტი. კანონი მკაცრად ამბობს ასპექტზე მუხლის ზუსტ ჩამონათვალს იძლევა და ამბობს ასპექტზე მუხლის, რომ არის მხოლოდ ორი პრიუდიციული, ესა ორი ფაქტი, რომლებიც მტკიცებას აღსაჭიროებს. მაგრამ გვაქვს ასეთი დათქმა, ეს ცალკეული დელიქტით მიყენებულ ზიანის სანაზღაურებებზე, რომელშიც
ჩემის აზრით პრაქტიკულად შესულია სწორედ აი ეს 106 მუხლის გერქვე პუნქტის გათვალისწინებული ნორმა. ეს გახლავთ 309-19 პრიმა თუ როგორც არის. ესე იგი აქ არის საუბარი ამ ნორმის უკაცრავად 309-ში მეორე ნაწილი ზიანის ანაზღაურების შესახებ სარჩელის განხილვისას სასამართლო დადგენილად მიიჩნევს ზიანის მიყენების ფაქტს, რომელიც დასტურდება კანონიერ ძალაში შესული სასამართლოს განაჩენით ან ადმინისტრაციული სამართალდატყვევის საქმის განხილველი ორგანოს მიერ ადმინისტრაციულ სამართალდატყვევის საქმეზე გამოცემული ადმინისტრაციულ სამართლებრივი აქტით. ანუ პრაქტიკულად ამ ნორმით გააცოცხლა კანონმდებელმა 106 მუხლის გერქვე პუნქტი, ადრე არსებული გერქვე პუნქტი, რომლითაც განაჩენს პრეიუდიციური ძალა ენიჭებოდა. ეს რეალობა სამოქალაქო საპროცესო კოდექსში გვაქვს. ამიტომ მოდელობა უთევლა დაადგინოს, ხო? ფაქტი იგი, მაგრამ მოდელობას რო ვერ გაცოცხლოთ. ძალიან საინტერესო საკითხია, ბატონებო. თქვენ მე მიზანი მაქვს უნდა ჩავდე ეს გადაწყვეტილება თქვენს პაკეტში დევს გადაწყვეტილება, რომელიც კონკრეტულად ამ მუხლს შეეხო, და სასამართლო ზიან, ესე იგი სასამართლო დადგენილად მიიჩნევს ზიანის მიყენების ფაქტს, ამის ქვეშ განსაზღვრა ყველა ის ოთხივე წინაპირობა. ეს ეხება როგორც ზიანის მიყენების ფაქტს, ზიანის ფაქტს, თქვენ ისიც ზიანის დადგენისთვის ოთხი აუცილებელი წინაპირობა გვაქვს, არა? ეს არის ვაქცინაამდეგობა, ბრალი, ზიანი, მიზეზობრივი კავშირი და თქვა, რომ განაჩენით ოთხივე არის დადგენილიო. კანონი ამბობს ზიანის მიყენების ფაქტს. განაჩენით თქვა ოთხივე არის დადგენილიო. ეს სასამართლო პრაქტიკა კიდევ საქმეში და იმედია თქვენ ამას გაეცნობით და საინტერესო საკითხია. ჩემი როგორც იურისტის პოზიცია თქვენ გეთანხმებით ამაში, აქ კანონი ცალსახად ამბობს ზიანის მიყენების ფაქტს და არა დაუშვათ იმოდენობას და ასე შემდეგ. ეს საკითხები ალბათ მერე უნდა განსაზღვროს, თუმცა აქ გარკვეული დილემის წინაშე შეიძლება დადგეს სამოქალაქო სამართალ წარმოება. მადა პრინციპში არ უნდა იყოს დილემა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში პრაქტიკოს იურისტები ამას მიიჩნევენ პრობლემად. ეს გახლავთ რამე დაშორდები მიკროფონს, ესე იგი მე რაღაც დისკომფორტი მექნა. ესე იგი ეს გახლავთ მაგალითად, თქვენ იცით ზოგი დანაშაულის ესე იგი გამსაზღვრელი დაუშვათ არის მიყენებული ზიანის ოდენობა. განსაკუთრებით დიდი ოდენობაა თუ მცირე ოდენობაა, თუ როგორ არის, არა? სისხლის სამართლის სპეციალისტები ბრძანდებით აქ. ხო, ანუ ასეთ შემთხვევაში განაჩენი, რომელშიც დადგენილია, რომ ზიანი მიადგა განსაკუთრებით დიდი ოდენობით, ესე იგი ამ ნორმის თანახმად უპირობოდ გასაზიარებელი უნდა იყოს სამოქალაქო სამართალ წარმოებაში. აი ზღვარს ადგენს და არა ზღვა. ხო, სამოქალაქო ზღვარს განაჩენი ადგენს, რომ ზიანი მიყენებულია მაგალითად 5000 ლარის სიტყვაზე ვამბობ, მაგალითად 5000 ლარის ოდენობით, ესე იგი და ადგენს განსაკუთრებით პრობლემად და ადგენს, რომ ესე იგი ასეთ შემთხვევაში, ესე იგი ეს არის განსაკუთრებით დიდი ოდენობით მიყენებული ზიანი. შეიძლება ნორმა ადგენდეს, ხო, მაგალითისთვის გეუბნებით. ანუ თუ ჩვენ ამას ასე წავიკითხავთ, როგორც სასამართლო პრაქტიკა ამბობს, ესე იგი საქმის წარმოების დროს ბუნებრივია, ამ წესით საქმის წარმოების დროს ბუნებრივია, რომ მხარეს ესე იგი პრეტენზია ამ ზიანის ოდენობის შემცირებაზე ან გადიდებაზე ვეღარ ექნება, თუ კი ეს პრეიუდიციური ფაქტია. აღმეთახმებით? პრაქტიკა და რეალობა ეს არის ჯერ კიდევ. მაგრამ განსაკუთრებული პრობლემა და საფიქრალი. დღემდე არსებულ რეალობაში და ვითარებაში გახლავთ ის განაჩენები, რომლებიც დამდგარია საპროცესო შეთანხმების შედეგად. თქვენ იცით, ესე იგი ბრალდებული პირის მიერ შეთანხმება ბრალზე, სასჯელზე და ასე შემდეგ და დაზარალებულის ესე იგი პოზიცია თუ უფლებები სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსი
გარკვეულ კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს საერთოდ დაზარალებულის უფლებებს და შესაბამისად ეს გადმოტანილია ეს პრობლემა მერე სამოქალაქო საქმის წარმოების დროს. ამიტომ ერთი რამე გვახსოვდეთ. კანონში პირდაპირ წერია, როცა ასეთი საქმეები გვაქვს. კანონში პირდაპირ წერია დელიქტით მიყენებულ ზიანებზე, მოკლედ და კონკრეტულად რო ვთქვა და ეს დავამთავრო. ესე იგი, ამ თავი დადგენილი წესით შეიძლება იქნეს განხილული სარჩელი ამის და ამის მიერ მიყენებული ზიანის სანაზღაურების შესახებ. და სარჩელს უნდა დაეთოს. ანუ ეს არის დაზარალებულის ნებაზე დამოკიდებული. გნებათ ამ ტიპის საქმის წარმოება, ესე იგი განაჩენს მთლიანად უნდა ეთანხმებოდეს. თუ არ გნებათ, მაშინ სარჩელი შეიტანეთ და სადავოდ გახადეთ ყველა ფაქტი. ხოლოდ როდესაც ამ წესით ითხოვ წარმოებას, გასაგებია ხო? ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი პრაქტიკული მხარეა. თუ კი განაჩენში მითითებული ფაქტები არ არის ჩვენთვის დაუშვეთ ყველა მისაღები და გვაქვს რაღაც პრეტენზიები, ასეთ შემთხვევაში ჩვეულებრივი სასარჩელო წესით შეგვიძლია მიმართოს დასაბუთებას. დიახ. მე შევიდა რომ თუთავებული შეგიძლია სისხლის სამართლის საქმისგან დამოუკიდებლად დაწარმოოს სამოქალაქო საქმე, მიუხედავად იმისა, რომ დანარჩენი დადგენილია თუ არა. თუ ჯერ სისხლის სამართლის საქმეზე ვთქვა. ბოლოს რაც კითხავით, არა. ხო, რომელი კითხავთ ეს? ანუ ეს არის დანაშაულის მიდანეული ზიანის შემთხვევაში, ჯერ დანაშაულის ფაქტი სასამართლოს მიერ დადგენდეს, თუ მე შემიძლია პირდაპირ სამოქალაქო წესით ვიდაო ზიანის ანაზღაურებას. შესაძ დანაშაულს ეთქვა. ანუ 300 ეს მე რომ მე რამდენი თავია 34-ე თავი, 34-ე მესამე თავი ეხება ცალკეული დელიქტის მიყენებულ ზიანებზე. ეს არის გამაგრებული წარმოება. ამ წარმოებისთვის აუცილებელია კანონიერ ძალაში შესული განაჩენი. ანუ და რასაკვირველია, განაჩენი არსებობს თუ არ არსებობს, არ ზღუდავს პირს იმასთან დაკავშირებით, წარადგინოს თუ არა მას სამოქალაქო სარჩელი მიყენებული ზიანის ანაზღაურებაზე ზოგადად. განაჩენი არის, უნდა იყოს, განაჩენი უნდა იყოს და შეფასებულია ეს საკითხებით გაფრთხილ გადაწყვეტილებებით, თუ დაგაინტერესებს. განაჩენი არის ერთ-ერთი, უნდა იყოს ერთ-ერთი მტკიცებულება, რომელიც უნდა შეაფასოს სასამართლოს. მტკიცებულების შეფასებას და ჩვენ ამაზე ვისაუბრებთ მერე მოგვიანებით. დიახ. არა, არ მოგწონთ ეს პოზიცია თქვენ. დიახ, განაჩენი არის ერთ-ერთი მტკიცებულება. მაგრამ ამ წესით ვერა. ამ წესით ვერა. საერთო წესით ზიანის ანაზღაურებაზე სარჩელს არ აკონტროლებს არაფერი. უბრალოდ მტკიცების სვიფტი უფრო გართულებულია არის, ვინაიდან ზიანის მიყენების ფაქტი უნდა აღიქვას. სკვილებების არცერა იყო ძირითადად, რომელსაც გამოეყო ეს სამოქალაქო არსი იყო მტკიცების საკითხი, მტკიცების ხარისხი გაცილებით დაბალია სამოქალაქო წარმოებაში, ეს სისხლის სამოქალაქო წარმოებაში. შემდეგ საუბარი, რომ ეს საქმე გამოიყოს და დამოუკიდებლად უნდა განიხილებოდეს. მიუხედავად იმისა, დანაშაულის ცნობებიც ცნობილია. ეს ნორვეგიის მაგალითზე დადეს პრაქტიკა, აკადემიის შეერთებული სასწავლო, სადაც იმ შეხედულ სამომავლოს პროგრამა არის გაცილებით მაღალი, ფიქსების საკითხი, მაგრამ სამის ის არ გამოიყენოს, ის უძლებს რომ მოიხოს ზიანის ანაზღაურება. შეხედულ ისა და თუ არა, დადგინდა თუ არა და შესაბამისად ერთი და იგივე ფაქტზე შეიძლება სისხლის სამართლის საქმეზე განაჩენი არ დადგეს, თუმცა სამოქალაქო წესით ზიანის ანაზღაურება მოხდეს. დანაშაულის ფაქტი. ზიანის სარჩელს არ აკონტროლებს არაფერი. ერთი მშვენიერი მაგალითი იყო ამერიკის შეერთებულ შტატებში 97 წელს ხორცდები. ალბათ ბოლო 10 წლეულების ყველაზე გახმაურებული სამართლებრივი პროცესი ოჯეი სიმფსონის, რომელსაც მისი ცოლის და მასთან ერთად მეორე მამაკაცის ყველობას აბრალებდნენ. დამცნობილი პროცესი, სადაც ის სამართლის საქმეზე გამართლდა, მაგრამ დაეკისრა ფორცდები 300 მილიონი სამოქალაქო საქმეზე.
აი ზუსტად კიცების თვითში განსხვავების გამო. საბოქალაკო საქმეზე დაეკისრა. სამ 300 მილიონი მეგობრო. ნუ ანუ ეს ზუსტად სამოქალაკო საქმე სამოქალაკო ზიანზე დასაყრელია მას შეუძლია. სწორედ ამიტომაც ახლა გვაქვს აი ესეთი ცვლილება შევიდა სისტემის სამართლის საფუძვლის კოდექსში არა სამოქალაკო საქმეები აღწარედგინება სამოქალაკო საქმეზე შეუძლია შეუძლია აწარმოებს. უბრალოდ კიდევ ერთხელ მეორე აქ გვაქვს მე მოცემული გამარტივებული წარმოების წესი. ახლა მე ვერ გეუბნები მართლა ვიცი ნორვეგიაში მაგალითად რასასამართლო პრაქტიკა არსებობს თავასთან დაკავშირებით, მაგრამ ერთი რამ შემიძლია გითხრათ, პირადად იმ საქმეებიდან გამომდინარე და ჩემი როგორც იურისტის დასკვნით, რომ იქ სადაც საპროცესო გარიგება იმ წესით და პირობებით, რაც დღემდე არსებობდა ყოველ შემთხვევაში სისხლის საბაფის საპროცესო კოდექსში, ამ წესით დადგენილ განაჩენებზე ამ განაჩენის პრეიუდიციულობის საკითხი გარკვეულ კითხვებს იწვევს. კონკრეტულ მაგალითებში გარკვეულ კითხვებს იწვევს. ეს ჩემი პირადი მოსაზრება გახლავთ როგორც იურისტის მოსაზრება, რომელსაც შევილია დავამტკიცო და ახლა მაქვს მაგალითად ღია კითხვით მაშინ განსხვავებული აზრი ამასთან დაკავშირებით დაფიქსირება. და დასაბუთებული შოქს დაგვიყვას ახლა 3 საათიანი ვიდეო გვაქვს. განაჩენი დადგენილი გარემოება ადმინისტრაციულში თუ გამოიყენება დასაბადები დანიშნულს ადმინისტრაციული ორგანოს მიერ ადმინისტრაციულ პროცესს უფრო წაგიკითხავთ პროცესუალისტები. კოდექსში როგორ არის საკმაყოფილო, ვერ გიპასუხებთ ახლა და ხოლმე კოდექსში როგორ არის საპროცესო ადმინისტრაციულ საპროცესო კოდექსში არ არის ესე იგი როგორ არ არის ფორმა ესე იგი ასე ერთებს გამოიყენენ ადმინისტრაციულმა ორგანომ მოგაბედა მარტივია აქ ამოსავალი არ გინდათ გამაქტივებული წარმოება ჩეულებრივი სასარჩელო წესით მიმართ და ამოქმედდება 106 ფუნქლი სადაც აღარ არის ეს დავუშვათ განაჩენით მოხდა გამარტლება აი რომელი ნაწილში უნდა იყოს დადასტურებული პრევიუჩი დავამეცეს სწორედ სამოქალაქო ანუ აქ არ აქვს მნიშვნელობა თვითონ ფაქტების დადასტურებული გამარტივებული წარმოებით კი თუ გამარტივებული მინდა განაჩენი დავუშვათ გამარტივებული ეს ესე სამოქალაქო კი ბატონო ზუსტად გვეუბნება 309-ში გვეუბნება რა ზიანის განაცხადების შესახებ სამჩელის დახმარება სასამართლო დადგენილად მიიჩნევს ზიანის მიყენების ფაქტს. ამას გეუბნება. გადაწყვეტილება უნდა ნახოთ თქვენ საქმეში არის ამ გადაწყვეტილებამ თქვა მოდით კიდევ გავუშვათ ეს გადაწყვეტილება. რომელი ნომერია და ეს გნება. უცებდეთ თუ რომელი ნომერიც არის. უბრალოდ ძალიან ძალიან დასახურაცუა ის გარემოება რომ ვინაიდან ხალხეული დელიქტით მიყენებული ზიანის ანაზღაურების სარჩელები ისევე როგორც სამოქალაქო საპროცესო კოდექსის მეხუთე კარის გათვალისწინებით სხვა საქმეების შესაძლო გამხმარი და როგორც გამარტივებული ისე სრული სასარჩელო წარმოების გზით საქმის გამხმარულმა სასამართლომ საპროცესო დოკუმენტებში პირველ და ანუ ორივე ვარიანტით გამხმაროს ორივე წესით გამხმაროს ექვემდებარება რა უდა უნდა მიუთითო სასამართლომ და ამ წესით იხილავსო აქ ამაზეა საუბარი და შემდგომში აი ბოლოსკენ არის რომ მე დამდგენე გვერდი აი ისიც მე ვიგეთ ბოლოდან მეორე გვერდზე
ეს იგი განმარტავს მე7 გვერდიდან კოდექსი 1992 მოხდის მიხედვით კიდე რომელიც სხვაგვარად მე მარცხენამდე გოსიანს მე განაცხადებულია ანაზღოდოს ეს სიარი. აღნიშნული ნორმის საფუძველზე იმისათვის რომ ზიანი ანაზღაურების შესახებ სარჩელი გამოყენდეს აუცილებელია დადგინდეს ზიანის მიღენების ფაქტი მოპასუხის ბრალეულობა და მოპასუხის ქმედებას და დანგან სიას შორის მიზეზობრივი კავშირი მხოლოდ ყველა ამ პირობის ერთობლივა ქმნის დელიქტს და ზიანის პასუხისმგებლობას იწვევს. ანუ ერთი წამი სადღაც წერია რომ რა უნდა დაადგინოს. აი უკაცდავა ზემო წერია. მეექვსე გვერდზე საკასაციო სასამართლო განმარტავს რომ გამაგრებული ესე იგი მიზნად ისახავს დარღვეული უფლების აღდგენას, თუმცა გამაგრებული წარმოების თავისებურება ისაა რომ საქმე დაჩქარებულია და მაგივად განიხილება. ამ წესით განსახილულ საქმეთა კატეგორია კანონით ზუსტად არის განსაზღვრული და იგი მხარის მოთხოვნის საფუძველზე მიმდინარეობს, ანუ კანონით გათვალისწინებული წინაპირობების არსებობისას. სარჩელი ამ წესით საქმის განხილვაზე მხარემ უნდა წარადგინოს და შესაბამისად სასამართლო ვალდებულია აწარმოოს გამაგრებული წესით საქმე. იმ შემთხვევაში თუ არ არსებობს მომხარის მოთხოვნა, საქმე სასარჩელო წარმოებით განიხილება და საერთო საპროცესო ვადები ვრცელდება. დანაშაულით მიყენებული ზიანის ანაზღაურების შესახებ სარჩელი გამაგრებული წესით განხილვას ექვემდებარება იმ შემთხვევაში თუ არსებობს კანონიერ ძალაში შესული სისხლის სამართლის საქმეზე დამდგარი განაჩენი, რომელიც ზიანის მიყენებას ადასტურებს. ამ შემთხვევაში სასამართლოს აღარ უწევს ზიანის მიყენების ფაქტის, ზიანის მიყენების ბრალის, მის ქმედებასა და დამდგარზიან შორის მიზეზობრივი კავშირის გამოკვლევა. ანუ ყველაფერი დამტკიცებულად ითვლება. ყველა აღნიშნული გარემოება განაჩენით დასტურდება. და ეს ახსნილია, სწორედ ამითია ახსნილია, რომ ეს გამაგრებული წარმოება სწორედ ამიტომაც არის აქ დადგენილი. მოკლედ ეს რეალობა გვაქვს ამოხელავდა საბოლოოდ. როგორცაა ეს შეკითხვა, აი როცა კანონმდებლობის შესულ განაჩენებია, სისტემაა, ზედა ინსტანციის განაჩენებს არ ელოდება სამოქალაქო? კანონიერ ძალაში შესული განაჩენი კანონიერ ძალაში შედის ეხლანდელი კოდექსის პირველ რიგში. მაშინ შედის და აღარ არის. სამოთხი და ინსტანციის შემოგვარ კანონიერ ძალაში შესული განაჩენი. ანუ იმისთვის რომ განაჩენი მოვიდანოთ და სამოქალაქოდი გამარჯვებული წარმოვიდგინოთ, საკმარისი იქნება. კი, განსაკუთრებით საკმარისი იქნება, ვინაიდან კანონიერ ძალაში შედის გამოცხადების სათავე. მაგრამ თუ ზემოში რამე შეიძლება შეიძლება ახალი გამოცხადების სამოქალაქოდის აი ეს უკვე ახლა დაგმოჩენილი გარემოებით შეიძლება იყოს პრაქტიკაში საქმე არ გახსოვს, მაგრამ ჩვენი გვაქვს რომ თუ კი გავუქმდაო, თუ კი გავუქმდაო, გახსოვთ ის გვაქვს ნორმა სამოქალაქო საპროცესო კოდექსის 423-ის მოკლის რომელიღაც მე პუნქტი გვაქვს. თუ კი გავუქმდა გადაწყვეტილება თუ განაჩენი, რომელსაც დაეხნო სასამართლო გადაწყვეტილებაო და იმითი შეიძლება ესე იგი გავუქმდეს. ან შეიძლება სამოქალაქო პროცესი არ იყოს დამთავრებული და მაშინაც რომ შეიძლება წარვადგინოთ რომ ანუ ისკიცებულება დასაკვირველია შეიძლება არა აუცილებლად უნდა წარადგინოთ ის შეიძლება ის მნიშვნელობა აქვს შეიძლება თავის თავის ეტაპზე რომელიც სასამართლო ვალდებული იქნება მიიღოს კი აუცილებლად უნდა წარადგინოთ თუ კი შეიძლება ეს არის მეორე ხარის მოასწრო ისაც შეიძლება ეს სამოქალაქო მაშინ ახლა დაღმოჩენილი გარემოებით განგავყავოს არა ანუ სისხლში რო დავამყარო და ბრალდების ხარო დაადენა სამოქალაქოზე სანამ ინაპელაცია გავიარე სამოქალაქო გადაწყვეტილება სადაც გაითვალისწინა პირველი ინსტანციის განაჩენი ვერ გაცდა მის ფასზე მე უკვე ბრალდების ხარი ამ შემთხვევაში სისხლში სამოქალაქო გადაწყვეტილებას აიღებს რომელიც პირველი ინსტანციის აბსოლუტურად სამართლებრივი ყოველ იმას ვერ გაცდა რა გადაწყვეტილებას იყო და გამოიყენებს აპელაციაში გასწრების სამგეცებოდ ესეც რაღაცობა არა ალბათ ისიო გამოიყენეს არა სამართლებრივად აბსოლუტურად კანონმდებლობა გაძლევს რომ ნებისმიერ სამოქალაქო გადაწყვეტილება გამოიყენოს სიმწესებულება ან ეს მომხარე ან მეორე მომხარე არის ვერ გეტყვით სისხლის საქმეზე როგორ იყენებენ სამოქალაქო გადაწყვეტილებებს ხალხი ვერ გეტყვით კარგი
და შემდეგი ფაქტი, რომელიც მткиდებას აღსაჭიროებს და რომელზედაც არ გვაქვს დასაკვირველი ასმეცზე მუხშიეს გახლავთ უდაო ფაქტები. ესეც ძალიან მნიშვნელოვანი პრაქტიკული საკითხია, ბატონებო. ანუ ეს უდაო ფაქტები გახლავთ ის ფაქტები, რომელზედაც მეორე მხარე არ დაუბოს. ანუ მოსავჩელის მიერ წარდგენილი რაღაც კონკრეტული ფაქტი, რომელზედაც მოპასუხე შესაგებელში არაფერს უთითებს. ეს ძალიან საინტერესო საკითხია, როდესაც დუმს მოპასუხე, არც დადებით უთითებს, არც უარყოფით. როცა უარყოფს, მაშინ გასაგებია, რომ ეს სადავო ფაქტია. როდესაც ეთანხმება, რომ კი დადებულია სესხლის ხელშეკრულება, მაგრამ გამერე რაღაც განსხვავებულ ფაქტებს ამბობს, ეს უკვე ეთანხმება ფაქტს. მაგრამ რა ხდება მაშინ, როდესაც ოპასუხე დუმს, როგორ ღებულობს ამას სასამართლო, მიიჩნევს თუ არა მას უდავო ფაქტად. აქ, ესე იგი, ჩემი აზრით, სასამართლომ ეს უდავო ფაქტად უნდა მიიჩნიოს იმ ნორმიდან გამომდინარე, რომელიც ჩვენ გვაქვს სამოქალაქო საპროცესო კოდექსში, როგორც მესამე მოკლე თუ არ ვწდები, რომელიც ძალითაც მოპასუხე ვალდებულია შესაგებელში მიუთითოს იმ გარემოებებზე, რომელსაც არ ეთანხმება და დაასაბუთოს თუ რატომ არ ეთანხმება. ამდენად თუ კი ის არ ასაბუთებს თავისი კონკლუდენტური ქმედებით, ასე ვთქვათ, ეთანხმება საბჭოში მითითებულ ფაქტობრივ გარემოებებს. აქვს თუ არა უფლება სასამართლოს ჩაერიოს ასეთ შემთხვევაში ამ ფაქტის გამოკვლევაში და აწარმოოს მისი მასზე მტკიცებითი პროცესი. ანუ სამოქალაქო საპროცესო თვალსახად არა, იმიტომ რომ სამოქალაქო საპროცესო კოდექსი მესამე მუხლით დისპოზიციური პრინციპით მოპასუხე შეუძლია ცნოს საქმეში. რა ნაწილში ცნობს საქმეში, ეს მისი პრეროგატივა, ამიტომაც სასამართლოსგან ის შემდგომში კვლევას არ საჭიროებს. გასაგებია, ხო? ანუ სხვაგვარი დათქმის უფლებას სამოქალაქო, სხვაგვარი განსაზღვრების უფლებას სამოქალაქო საპროცესო კოდექსი არ გვაძლევს. ამდენად ესე იგი, ფაქტები, რომლებიც მტკიცებას არ საჭიროებს, ამ ფაქტების წრეში შედის უდაო ფაქტებიც და მათზე, ესე იგი, სასამართლო მტკიცება და მოკვლევა არ უნდა აწარმოოს. წესით არ უნდა აწარმოოს. ინკვიზიციურობა რაღაც ელემენტებს სწორად ბოშილად აყვანის და ესე მომენტებში არის. გარდა სამას, კარგი გამახსენდით, გარდა სამას 52 მუხლისა, რომელიც წარმოადგენს, აი ძალიან კარგი საკითხი და ძალიან პრობლემატური არის. პრობლემატური არის, კიდევ ვიტყვი, არ მიწყინოთ ბატონებო. პრობლემატური არის როგორც სასამართლოსი, ასევე მხარეთა წარმომადგენლობის მოქმედება ამ კუთხით, ამ მიმართებით. არის ერთი გადაწყვეტილება ამასთან დაკავშირებით, აი აღარ მახსოვს ახლა ეს გადაწყვეტილება, არც მიფიქრია რომ არ ჩამედო 352 მოკლე ასე დაკავშირებით. არის გადაწყვეტილება, რომელშიც სასამართლომ კაფიოდ თქვა საკასაციო სასამართლო მუნჯი და სააპელაციო სასამართლოსაც, მაგრამ ეს იმას ნიშნავს, ძალიან შეგეუნდები, მულო შეგაიგონიო მხარეებსაც, რომ ესე იგი, სასამართლოს პოზიცია საოჯახო დავებთან და განსაკუთრებით იმ დავებთან დაკავშირებით, რომლებიც ეხება ბავშვის უფლებებს. იგივე დავუშვათ ის ჩვენ რაც აქვს ახალ ბავშვის გატაცებასთან დაკავშირებით, ჰააგის კონვენციით და ასე შემდეგ. ყველა ამ საკითხებთან დაკავშირებით 352 მუხლია თუ არ ვცდები, რომელიც ესე იგი ადგენს ინკვიზიციურ, ერთადერთ შემთხვევას ინკვიზიციური პროცესისა სამოქალაქო პროცესში, ეს გახლავთ ის საკითხები, როდესაც სასამართლო აქ წერია გვაქვს დათქმა ასეთი: სასამართლოს უფლება აქვს არაუკაცრავად და ხშირად მედავებია ამ საკითხთან დაკავშირებით და აქვე მინდა ეს პოზიციაც გითხრას, პოზიცია გამყარებული კანონის საფუძველზე 352 მოხლის, როგორი არ მეხმარებით და კოდექსები არ გაწამოგებული, ეს აი ზერ მოვიწვინე და ვთქვი პრეტენზია. 352 მუხლით საქმის გარემოებების დადგენა სასამართლოს ინიციატივით. და აქ არის აი საუბარი, რომ სასამართლოს შეუძლია თავის ინიციატივით განსაზღვროს დასადგენ გარემოებათა წრე და მხარეთა ახსნა განმარტებების შემდეგ
თვითონ გამოითხოვოს მტკიცებულებები, რომლებზედაც მხარეებს არ მიუთითებიათ. ეს 394 პუნქტი საერთოდ გამოსულია იმ წესიდან, რაც გვაქვს შეჯიბრებითობის პრინციპით საქმის განხილვა. აქ სიტყვა შეუძლია დათქმა ნიშნავს არა იმას, რომ მოსამართლეს უნდა გააკეთებს, უნდა არ გააკეთებს, არამედ იმას, რომ ამ საქმეების განხილვა უნდა მოხდეს იმ ნორმებთან ერთობლიობაში, რომელიც ჩვენ ბავშვთა უფლებების შესახებ კონვენციაში, მაგალითად ბავშვის გატაცების შესახებ ჰააგის კონვენციაში და ასე შემდეგ, სადაც კანონის კონვენციები პირდაპირ ავალდებულებენ ხელშეკრულ სახელმწიფოებს, რომ მისმა ორგანოებმა ყველა შემთხვევაში დაზუსტებით, დაკვირვებით გამოიკვლიონ და გააკეთონ ყველა ის მოქმედებები განახორციელონ, რათა დაცული იქნეს ბავშვის ზესა-დაეს უფლება. გასაგებია, ამ თავში სწორედ ამ უფლებებზეა საუბარი. ამიტომ აქ სიტყვა შეუძლია აღნიშნავს იმას, რომ სასამართლოს შეუძლია და არ არის ვალდებული, ზოგჯერ როცა წერს სასამართლო ამას, რომ აქ შემიძლია და არ ვარ ვალდებული და არ გავაკეთებო. აი ეს არ არის აქ ამ მუხში მოცებული. შესაბამისად, ბატონებო, გადაწყვეტილება, რომელშიც სასამართლო ამბობს, რომ მხარემ ვერ შეძლო დაედგინა, დაესაბუთებინა, დაემტკიცებინა, სხვა დროს როდესაც ეუბნება ას მეორე მუხლით, რომ ვერ შეძლო მტკიცების თვითი გაეწია ამ საქმეზე და დაეზუსტებინა და დაემტკიცებინა, დაუშვათო, რომ ბავშვის საცხოვრებელი ადგილის განსაზღვრა აქ უმჯობესია და ასე შემდეგ, თქვენ შეიძლება ახ ამ საქმეს ძალიან აქტიურად უყურებდეთ, მაგრამ მე ვთვლი რომ მოსამართლისთვის ყველაზე მძიმე გადასაწყვეტი საქმე სწორედ ეს საქმე, ასეთი საქმეები გახლავთ. ძალიან რთულია, არა მარტო ესე იგი კვალიფიკაციით, აქ იცით, ხვდებით რა სირთულეებიც არსებობს. ამიტომ სასამართლო და კანონიც ამას ეს მიდგომა აქვს კანონმდებელს, ამას ფიქრობს კანონმდებელი, რომ ეს იმდენად რთული საკითხია, რომ უნდა ეყნობი მარტო მხარეების მიერ მოტანილ მტკიცებულებებსო. ამიტომაც გადაწყვეტილება, რომელიც გვეუბნება, რომ თქვენ ვერ შეძელით დამტკიცება ამ ფაქტების და ამიტომ წააგეთ პროცესი, რასაკვირველია, ცალსახად გასასაჩივრებელია თუნდაც ამიტომ და ცალსახად სადავოა თუნდაც ამიტომ, რომ თუ კი არსებობდა რაიმე მტკიცებულება, სასამართლოს თვითონ უნდა მოეკლია ეს მტკიცებულება. გასაგებია, ხო? ეს ეხება ამ შეუძლიათთან დაკავშირებითაც უკვე დიდხანს პოზიცია, რაც შეიძლება იყოს. ანუ ეს ის ფაქტებია, დიდხანს შეგყვონდი ძალიან, ეს ის ფაქტებია, რომლებიც მტკიცებას არ საჭიროებენ. ეხლა აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი, ჩვენ ვთქვით, რომ მხარეებმა უნდა მიუთითონ ას მეორე მუხლი, კლასიკური ნორმა გვაქვს, რომელიც ამბობს, თუ როგორ უნდა გადანაწილდეს მტკიცების თვითი ფაქტების მიდი ძალიან მნიშვნელოვანია ფიქსირება და როგორ ხდება მტკიცების თვითი გადანაწილება. სწორედ ამ საკითხებს საუბრობთ ჩვენ და შემდეგი საკითხი, რაც არის მნიშვნელოვანი და მთავარი, ერთ-ერთი მთავარი ეტაპი მტკიცებითი პროცესისა, ეს არის ფაქტების მითითების თვითი. ესე იგი, ფაქტების მითითების თვითი მხოლოდ მხარეების უფლებამოსილება მეოთხე მუხლით, არა შეჯიბრებითობის პრინციპით, თვითონ განსაზღვრავენ რა ფაქტები უნდა მიუთითონ. გარდა დიდი მადლობა ამ შეხსენებისა, გარდა 392 მუხლით გათვალისწინებული საკითხებისა, არა თვითონ ესე იგი განსაზღვრავენ რა ფაქტები უნდა მიუთითონ. ნუ ეს და მითითება ჩვენებში, რომ ეს შედეგობრივად ვალდებულება ნიშნავს იმას, რომ შეუძლია მიუთითოს, შეუძლია არ მიუთითოს, თუ არ მიუთითებს, შედეგობრივად ის უარყოფით შედეგს მიიღებს ამასთან დაკავშირებით. ანუ ესე იგი, კონკრეტული ნორმის წინაპირობებიდან გამომდინარე, მატერიალურ სამართლის ნორმის წინაპირობებიდან გამომდინარე, იმ ნორმიდან გამომდინარე, რომელიც ჩვენს უფლებას იცავს, ამა თუ გარკვეულ უფლებას, მაგალითად ჩემი როგორც მესაკუთრის უფლებას, ჩემი როგორც კონტრაგენტის უფლებას, თუ ასე შემდეგ, ყველა ეს ნორმები გვაძლევს ფაქტებს, რომლებიც უნდა ვამტკიცოთ, არა? კონკრეტული ფაქტის, ესე იგი, მითითება კი მხარის ვალდებულებაა.
შეუძლია თუ არა ნებისმიერი ფაქტის მითითება მხარეს, რასაკვირველია შეუძლია. შეუძლია თუ არა ისეთი ფაქტის მითითება, რომელიც ესე იგი ამა თუ იმ სამართლის ნორმის, იმ ნორმის, რომელზედაც უნდა დაეხოს ჩვენი მოთხოვნა, იმ ნორმის ესე იგი საფუძველი არა, წინაპირობა არ არის. რასაკვირველია შეუძლია, თუმცა ის მტკიცების საგანში არ უნდა შევიდეს. ანუ როდესაც შემდგომში სასამართლო აგროვებს მტკიცებულებებს დასაშვებობისა და განკუთვნილების პრინციპით, სასამართლომ არ უნდა შეიტანოს მტკიცების საგანში ის ფაქტები, რომლებსაც საქმისთვის მნიშვნელობა არ აქვს. მაგალითად, ძალიან ხშირად ვამბობ ამ მაგალითს, იმიტომ რომ საქმეში ყოფილა ასეთი მაგალითები. სესხის ხელშეკრულებაზე მოპასუხის შესაგებელი და მოდანილი მტკიცებულება, რომ გამსესხებელი მე ვარ ხშია, მორალურად ასეთი პიროვნება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ასეთი მეზობლების დახასიათება და თუკიდან ნათესავის დახასიათებაც და ოჯახის წევრისაც არ გვაძლევს არაფერს საფუძველს. ასე არის ყოფილა და ოჯახის საქმეში წარმოდგენილი. თავისი ბუნებით დასაკვირველია ეს დახასიათება წერილობითი მტკიცებულება. სხვა შემთხვევაში, რომელიმე საქმეში, იგივე საოჯახო დავებში, ბავშვის უფლებებთან დაკავშირებით, საცხოვრებელი ადგილის განსაზღვრასთან დაკავშირებით, რომ იქ შეიძლება მნიშვნელობა აქვს და მნიშვნელობა აქვს დასაკვირველია, მაგრამ ამ კონკრეტულ საქმეში რა მნიშვნელობა აქვს, აი ამ ნებისმიერი ფაქტის მტკიცებას, დასაკვირველია სასამართლომ ეს არ უნდა